გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემას დღე მუზეუმში სალომე დადუნაშვილთან ერთად. დღეს გადაცემაში ნახავთ ოქროს საწმისის გატაცების ლეგენდა, როგორც ოქრომრავალი კოლხეთის არსებობის დასტური, სამუზეუმო სივრცე, რომელიც მსოფლიო მნიშვნელობის განძს იცავს, ოქროს ფონდი, ძვირფასი ნივთები, რომლებიც მთელი ეპოქის ისტორიას მოგვითხრობენ. ოქროზე, საქართველოზე, როგორც მეტალურგიის უძველეს კერასა და ბერძნულ მითებში ასახულ კოლხეთსა და მედეას ფენომენზე გადაცემის სტუმარი ლევან ბერძენიშვილი ისაუბრებს. საქართველოს ეროვნული ჯანაშიას სახელობის ისტორიის მუზეუმის ოქროს ფონდი იმდანად მნიშვნელოვან მასალას მოიცავს, რომ ჩვენ მას სამი გადაცემა მივუძღვენით, იმისთვის რომ ის ნივთები, რომლებიც თითქოს ყველას ბევრჯერ გვაქვს ნანახი, განსაკუთრებით კარგად დავათვალიეროთ. მაშ ასე, დღეს ოქროს ფონდის შესახებ ვაგრძელებ საუბარს. რეალიტეტის კულტურა იქნება თუ ძველი კოლხეთის. სულ გვაფიქრებინებს, რომ ჩვენ ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს ამ მიმართულებით, იმიტომ რომ მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ რაც გვაქვს ჩვენ კოლხეთიდან, ის არის ანასხლეტი, გაცილებით უფრო ძველი, მე-13-მე-13 საუკუნის კოლხეთისა, რომელიც არ შეიძლება სიმართლე არ იყოს, ანუ მედე არ შეიძლება არ იყოს სიმართლე, თუ სიმართლე არის აქილევსი, შემდეგი თაობა, წინათაობა, რა თქმა უნდა. ის საპოვნელია, ჩვენ ის არ გვიპოვია. იმაზე არის გამოცემა, რომ ეს კიდევ უფრო მდიდარი უნდა იყოს ოქროთი. ოქრო მრავალი კოლხეთი, ძველი, უფრო ძველი დროიდან, მაგრამ ჩვენ იქ ველის ძალიან უფრო დიდი აღმოჩენაც, მე ვფიქრობ, ესა კირბები, ანუ შესაძლო სოლისებრი დამწერლობა, პირველი ქართული დამწერლობა, რომელიც ქრისტიანობამდელი არის და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი საპურნელი გვაქვს და გასაკეთებელია. სიხარული საქართველოს ელოდება ეთყობა. კოლხური ოქროს სამკაულის ანსამბლის შემადგენელი ნაწილებია: დიადემა, სხივანა საყურე, ყელსაბამი, დასაკერებელი ფირფიტები და წყვილი სამაჯური, რაც წინარე ანტიკურ ეპოქაში ბრილის სამარომანში ვერცხლის ნაკეთობების სახით არის გამოვლენილი. აი ბრილის ერთ-ერთ სამარხეულ კომპლექსში ჩვენ სადაც გვაქვს კოლხური ტიპის დიადემა და შეიძლება ვთქვათ, რომ ყველა კომპონენტი კოლხური სამკაულის სეტის ანსამბლის, რკალი საკისრე, სამაჯურების წყვილი, სხივანა საყურები უნდა ვერცხლში და საკიდი გომბეშოსი. გომბეშო არის პირდაპირი სიმბოლო ნაყოფიერების. ანუ ნაყოფიერება, ხტონიური ღვთაებები, ორნამენტულ სახეებში, აი როგორიც სვასტიკა არის, თქვათ. ეს არის ის ცალკეული ელემენტები, რომლებიც კრავს, ესე ვთქვათ, რელიგიური წარმოდგენების სისტემას, რომლითაც იყო ნასაზრდოები ოქრომჭედლობის ეს ნიმუშები. აქ ბევრი ნივთი არის, რომელიც გავს ბერძნულს, მაგრამ არის ელეწოდებული ოქროს დამუშავების კოლხური, საკუთრივ კოლხური ხერხი, რომელიც ბერძნების ეს ნივთიდან ეწვეთოვანი მაგათი და სხვა. აქ ბევრი ამას ნახავთ, საბეჭდავებს, დიადემებს, ძალიან ბერძნულს, მაგრამ ნახავთ ისეთ ამას, რომელიც მარტო ჩვენია და ეს ის ეპოქაა, როდესაც ისინი ჩვენ არ გვემატებიან. ყოველ შემთხვევაში ვანის კულტურის დროს, რაც ჩვენ გვაქვს მეოთხე საუკუნე, მესამე საუკუნე ძველი წეთაღისთვის, მაგდროს ბერძნული ახალშენები, რა თქმა უნდა, ძალიან მაღალ დონეზე არის. მაგრამ მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ გველის მომავალში ეს აღმოჩენები, რომელიც გვაჩვენეს, რომ ჩვენ მემკვიდრეები ვართ ვიღაცეების და რომელიც უფრო კიდევ უფრო მაღლა იქნება. ვანის და საირხის მდიდრულ სამარხებში მოპოვებული ოქრომჭედლობის ნიმუშები კოლხეთში ერთიანი კოლხური საოქრომჭედლო სკოლის არსებობას ადასტურებს. მე-5-მე-4 საუკუნეებში საირხე და ვანი პოლიტიკურ, ადმინისტრაციული და რელიგიური ცენტრები იყო, სადაც ადგილობრივი მაღალი ფენის წარმომადგენლებს მარხავდნენ. მნიშვნელოვანია, რომ საირხის ნომერ 13 და ვანის ნომერ 11 სამარხებში აღმოჩენილი ოქრომჭედლობის ნიმუშები ერთადაა გამოფენილი. ახსნაც აღარ ჭირდება, ჩვენ ვხედავთ, როგორ ერთიან საოქრომჭედლო სკოლასთან გვაქვს საქმე, ვანსა და საირხეში. ის რაც კეთდება შემდეგ ვერცხლში და რაც კიდევ უფრო ადრე ოდნავ უფრო მარტივი ფორმით იყო, ვთქვათ, რაჭაში ვერცხლის დიადემების მაგალითზე, აი ერთიან ხას ვხედავთ სამკაულის განვითარებაში და თავად ოქრომჭედლობაში. იმიტომ რომ ჯერ სამკაულის ფორმა, დიადემა და
ორნამენტი ერთ-ერთშია გადაღებული, ნახავთ, საერხე ვანი თან ვერცხლში. შეიძლება შევკრათ კიდეც კოლხური ოქრომჭედლობის სამკუთხედი. ბრილი, სადაც ჩვენ გვაქვს უძველესი ნიმუშები ვერცხლში კოლხური დიადემის, შემდეგ საერხეში ოქრო სამკაულის სეტის უძველესი ნიმუშები კოლხური ოქრომჭედლობის და ვანი, სადაც მერე განვითარების უმაღლეს საფეხურზე ავიდა კოლხური ოქრომჭედლობა. რომბისებურ ორ მძივში კარგად ჩანს ფორმებით აზროვნება. ორმაგი რომბებია დიადემაშიც და საყურეების ბოლოებზეც, როგორც მუდმივი მოძრაობის და მარადიულობის სიმბოლო. უმნიშვნელოვანესია ნივთები, სადაც გამოყენებულია ცვარა ვერცხლში. ეს დღესაც კი მიუღწეველია ოქრომჭედლებისთვის. რატომ? იმიტომ, რომ იმისათვის, რომ ვერცხლი დასვას ადამიანმა, ვერცხლის მარცვალი უნდა იყოს, ეს რაღაც წამებში ხდება ეს. თუ ოქროში არ არის სამაში ძალიან გაწვრთნილი ხელი, ეს შეუძლებელია და თითქმის არც კი, აი, კოლხეთის ფარგლებს გარეთ გრანულაცია ვერცხლში არ არის ცნობილი. ყოველ შემთხვევაში მოღწეული არ არის. ანუ ეს ერთ-ერთი მაგალითი იმისა, თუ რა დონეზე ფლობდნენ ადგილობრივი ოქრომჭედლები გრანულაციის ტექნიკას. კოლხურ სამარხებში გამოვლენილია სურსათ სანოვაგის ნიშნებიც. ძვირფასი ნივთებით იყვნენ შემკულნი თანა დაკრძალულებით. კოხწარჩინებულებს მდიდრულ სამკაულებთან ერთად სამარხებში ძვირფას იმპორტირებულ ნივთებსაც ატადნენ. სწორედ ეს ფუფუნების საგნები ადასტურებენ კოლხეთის მჭიდრო კულტურულ და სავაჭრო კავშირებს აქემენიდურ ირანთან და საბერძნეთთან. კოლხები იმ დროის წამყვანი ცენტრებიდან ითვისებდნენ ტექნიკურ ხერხებს, იყენებდნენ აქემენიდურ და ბერძნულ მოტივებს, მაგრამ ქმნიდნენ საკუთარს. მაგალითისთვის, კოლხეთში აღმოჩენილ ბრინჯაოს საკიდის გარდა არსად გვხვდება ისეთი ვერძი, როგორიც კოლხურ საყურეზეა გამოკვეთილი. ბორხეს მტკვარას თუ არსებობს ოთხი ამბავი, ოთხი სიუჟეტი. ერთი არის ქალაქის ამბავი, რომელიც გარშემორტყმულია მტრებით და დაეცემა ილიადის მაგვარი. მეორე გახლავთ სახში დაბრუნების ამბავი, ოდისეას ამბავი. მესამე გახლავთ განძის ძიების ამბავი, ანუ არგონავტიკა მაგალითად. და მეოთხე არის ღმერთის თვითმკვლელობა, ეს ყველანაირიათ ფაქტობრივად საფუძველთა საფუძველი მსოფლიოს სიუჟეტებს. ცხოვრებაში ოთხივეა და ისე ვერ იპოვით, მართლა, მართალი იყო ბორხეს, ვერ იპოვით ნაწარმოებს, რომელშიც ერთ-ერთი ამ სიუჟეტთაგანი არ იყოს განვითარებული. ყველაზე ძვირფასი, უძველესი ძეგლიდან დაწყებული არის ძიების ლიტერატურა. ეს არის გამეშიდან დაწყებული, სადაც უკვდავი ძიება არის. ეს არის არგონავტიკა, სადაც არის ოქროს ძიება და სხვა. არ არის ეს უბრალო მითი, იმიტომ რომ ბერძნულ სინამდვილეში სამი ციკლი იყო: ტროის ომის ციკლი, თებეს ციკლი და არგონავტების ციკლი, და დაახლოებით თანაბარი რაოდენობის მითებს მოიცავდა. უზარმაზარია არგონავტიკა თავისთავად, იმდენ რამეს მოიცავს. და ეს არის ლაპარაკი ორი ცივილიზაციის კონტაქტზე, რომ ერთი ჩადის მეორესთან იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, თავისი პრეტენზია აქვს, იმიტომ ის ცხარი მისია მას ასე ახსოვს, იმიტომ რომ ხელე და ვიქცე რომ გადმოაფრინა ცხარმა, ასე ვთქვათ, და ხელისპონტი წარმოიშვა და აქ ჩამოვიდა, ის იყო დამახსოვრებული და ეს უნდა წაეღოთ. და ეს არის ნივთი, არტეფაქტი, რომელიც ეკუთვნის ორ კულტურას ერთდროულად. ბერძნები ვერ წაიღებენ აქედან ვერაფერს, რომ არა ღმერთების ჩარევა და სიყვარული მედიასი. იმიტომ რომ ცივილიზაციურად ისინი ვერ ამარცხებენ ადგილობრივებს. ადგილობრივი ძალიან მაღალ დონეზე არიან. კოლხი ოქრომჭედლები შეუდარებელი ოსტატობით და ამავე დროს თავისებურად ითვისებდნენ აქამენიდური ოქრომჭედლობის და არქიტექტურისთვის დამახასიათებელ ისეთ ზოომორფულ მოტივებს, როგორებიცაა ლომი, სამეფო ძალაუფლების, ხარი, ნაყოფიერების და ტახი ძლიერების სიმბოლოები. ამ მოტივების ერთად გამოყენების ორიგინალურ მანერას ხვდებით საერხეში აღმოჩენილ ოქროს ფირფიტაზე, კოლხურ დიადემაზე. აი სეტი კოლხური ოქროს სამკაულის, რომელზეც ასე ხშირად ლაპარაკობთ, ეს დიადემა, სხივანა საყურეები, ან კოლხური ტიპის საყურეები, რომლისთვისაც ძალიან მთავარი განსაზღვრელი არის მისთვის არა მარტივი რგოლი, არამედ ოვალური საყურე რგოლი და ყოველთვის აი ეს ბიპირამიდული, ანუ ორმაგი რომბისებური დაბოლოებები, რომლებიც უწრილესი ცვარათია შედგენილი. და როცა ვამბობდი, რომ აი ფორმები
ერთიანობის კავშირი. Ეს არის თითქოს ერთიანი სისტემა, როგორც რწმენა წარმოდგენების თვალსაზრისით, ასევე შემდეგ გადმოცემის თვალსაზრისით, ასევე სამკაულის ფორმების განვითარების მხრივ. Იმიტომ რომ ის რაც გვაქვს მეხუთე საუკუნის პირველ ნახევარში საერთხეში მეცამეტე სამარხში, რომელიც ყველაზე სრულყოფილად გვაქვს წარმოდგენილი. აი ხედავთ ვანში მეოთხე საუკუნის მეორე ნახევრამდე თითქოს ისინი ერთგული რჩებიან აი ამ სქემისადმი. კოლხეთში, ანუ თვითონ ჩონჩხი არ არის ხოლმე შემორჩენილი. და ოქროს სამკაულით ჩვენ პირდაპირ კითხულობთ სხეულს. კოლხურ სამარხებში ნაპოვნია ოქროს პატარა ფირფიტები, კილიტები, რომლებსაც მიცვალებულების სუდარებზე აკერებდნენ. 1969 წელს გათხრილ წარჩინებული ქალის სამარხში, რომელიც ძველი წელთაღრიცხვით მეხუთე საუკუნის შუა ხანებით თარიღდება, 1500-ზე მეტი ოქროს ნივთი იპოვნეს. აქ აღმოჩნდა კუს გამოსახულებიალი საკიდებისგან შედგენილი ყელსაბამი, რომელსაც მსოფლიოში ანალოგი არ მოეპოვება. აღმოჩენილი ნივთები ოქრომჭედლობის მწვერვალს წარმოადგენს. ლომების, ჯიხვების და ხარის გამოსახულებიან დიადემასთან ერთად მიცვალებულს რომბისეული დაბოლოებების მქონე თავსამკაულიც ამშვენებდა. ეს არ არის მხოლოდ ოქროთი სიმრავლე ქვეყნის, რის გამოც კოლხეთი იხსენიება როგორც ოქრომრავალი მიკენის, სარდისის და ბაბილონის გვერდით, არამედ ის, რომ ეს იყო ფილოსოფიის, რელიგიის, რელიგიური წმენაწარმოდგენების გადმოცემის ნაწილი და იდეოლოგიის. დიადემის და კოლხური ტიპის საყურეების მსგავსად ანალოგი არ მოეპოვება ცხოველსახოვან ყელსაბამებსაც. კოლხეთის გარდა ვერსად შეხვდებით ყელსაბამზე ერთ ზოომორფულ მოტივს. ვერძის ფართოდ გავრცელებული მოტივი კოლხეთში უპირველეს ყოვლისა ოქროს საწმის შეიძლება უკავშირდებოდეს. მსოფლიო ლიტერატურაში საერთოდ მედია თუ პირველი არა მეორე ქალი მაინც არის თავისი მნიშვნელობით. მსოფლიო ლიტერატურაში ქალი პერსონაჟი ასეთი მნიშვნელობით არ არსებობს. და საინტერესოა, რომ ეს არ მაინდა მაინც ქართველი ქალი მოხვდა მსოფლიოში ალკა. რა თქმა უნდა, მას აქვს ორი ნიშანი. ეს არის ერთდროულად არის გრძნეული და უჩხული, ერთი წყვილი, მეორე წყვილი ეს არის მებრძოლი ქალი, რომელმაც ჩაიდინა რა დანაშაული, ერთი, მეორე, მესამე. ვერამინ ვერ მოკითხა მას ამის გამო პასუხი. და გარკვეული გაგებით მედეა გახდა უცხოეთში გასული მაღალი კულტურის ადამიანის სიმბოლო, რომელსაც ისინი ბარბაროსად მიიჩნევენ. თქვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ქართველი ქალის დამარცხება ადვილი არ არის. ამიტომ ის, როდესაც თქვათ კორინთოდან მიდის ის, მის შემდეგ შვილების მოკვლის შემდეგ საბერძნეთის უკეთესი ქალაქის ტახტზე ჩდება, ათენის დედოფალი ხდება, იქიდან სპარსეთის დედოფალი ხდება, იქიდან სახლში ბრუნდება და ბიძამის კიდე მოკლავს და შვილს დასვამს ტახტზე. ეს უზარმაზარი ქალი არის, ამ თვალსა ეს, ბრძოლის თვალსა ეს, გენდედული თვალსა ეს, დღევანდელი ქალია. რთული ფიგურა არის, მაგრამ მნიშვნელოვანი ფიგურაა და აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ისეთი საყველყურო წარმოდგენა, შვილების კლელი დედა, ცოტა თი უნდა შეიცვალოს იმით, რომ მედეამ თავი დაისაჯა ზუსტად ისე, როგორც ოიდიპოსმა, რომელმა თვალები დაითხარა, თვალების დათხრა და შვილების მოკვლა. ეს მსგავსი თვით საშელები არის და ამ კუთხით უნდა იქნა შექმნილი. მე არაპირებს მის რეაბილიტაციას, შეუძლებელია ურჩხულის რეაბილიტაცია, მაგრამ გაგება ჭირდება მას. კუ ნაყოფიერების სიმბოლო და ამიჩნეული. ერთ წარჩინებულ კოლხს აქვს კუ, ვერძი და ფრინველი, რომელიც მთავარი წამყვანი მოტივია კოლხურ ოქრომჭედლობაში და ჩვენ შეიძლება კოლხური ტიპის ფრინველის მოტივზეც კი ვილაპარაკოთ. ისინი მიჩნეულია პირდაპირ დიდი დედის ღვთაების ატრიბუტებად. ცხოველის გამოსახულებით დაბოლოებული სამაჯურები სათავეს ძველ აღმოსავლეთში იღებს. ტრადიცია შეითვისეს აქემენიდებმა და საბერძნეთშიც შეიტანეს, თუმცა ტახის გამოსახულებებით შემკული კოლხური სამაჯურების წყვილი უნიკალურია. ტახის გამოსახულებებიან სამაჯურთან ერთად წარჩინებულ კოლხქალს ოქროს და სარდიონის მძივებისგან შედგენილი სამაჯურების წყვილიც ჰქონდა სამარხში ჩატანებული. თავსამკაულს ქარვის დიდი ზომის ქვები ამშვენებდა. ქარვა და სარდიონი, ქვები, რომლებიც ფერით მზის მსგავსია, ასევე ახლობელია ოქროთი მდიდარი საზოგადოებისთვის. მეოთხე საბერძნეთის სცენაში გამოდიოდი სიტყვით ქართულ ბერძნულ ურთიერთობაზე და მედეა ვახსენე. ეგ მიცხეს, რომ მედეაო ჩვენთვისო ბავშვების წლელია და თქვენთვის ღმერთიაო.
მე შევწყვიტე მოხსენება მიძაწენი მქონდა და გადავედი დარგზე, რომელსაც კარგად ვიცნობ და აუხსენი, რომ მედეა ღმერთი საქართველოში არასდროს არ ყოფილა, ასეთ ცნობებს ჩვენ არ გვაქვს. მედეას ღმერთობის დასტური კი არის და ძველ ბერძნულად ჩამოუთვალე 20 ძეგლი, სადაც მედეას ღმერთს უწოდებენ, მისი ღვთაებრივი სიტყვის გამო, მისი ღვთაებრივი სიმთქმის გამო, მედეამ ქალღმერთმა ძანაა, პინდაროსი, ჰომეროსი, რა ვიცი, ვინც კი ახსენეს, ყველა ღმერთად ახსენეს. მეუთხარი, ეგ არ არის გასაკვირი. მედეას რატო არ ქმნებს ბავშვებს? მეუთხარი, მედეას კი არ ვარქმნებთ ბავშვებს, ეგ რა გასაკვირია ჩვენი ქალია და დავარქმნათ. ჩვენ კიდე იასონსაც ვარქმნებთ ბავშვებს და ჩემს კლასში ერთი მედეა და ერთი სამი მედეა და ერთი იასონი იყო და შეუღდნენ კიდევაც მეთქის აღარ მითხვამს ეს ოჯახი წყარი არ აღმოჩნდა. ძველი წელთაღრიცხვით მეოთხე საუკუნის პირველი ნახევრის მდიდრულ სამარხში პირველად კოლხური ოქროს სამკაულებს შორის გვხვდება ფერადი მინანქრით ინკრუსტირებული ოქროს სამკაული. ეს სპექტორალი ანტიკური ეპოქის ტიხრომანი მინანქრის ერთ-ერთი შედევრია, რომელიც რომელიმე აქემენიდურ ცენტრში სავარაუდოდ ეგვიპტეში უნდა დაემზადებინათ, თუმცა კოლხებმა ესეც თავისებურად მოირგეს და კოლხური ტიპის მშვილდსაკიძე მოათავსეს. ამავე სამარხშია აღმოჩენილი მხედრების გამოსახულებებიანი საყურეები, რომლებიც დიდი დედის კულტს უკავშირდება, ისევე როგორც კოლხური ოქროსთვის დამახასიათებელი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ზოომორფული მოტივი ფრინველები. ძველი წელთაღრიცხვით მეოთხე საუკუნის მეორე ნახევრიდან კოლხურ ოქრომჭედლობაში ახალი ეტაპი იწყება. რომბისებური ფირფიტები და გრეხილი რკალით შედგენილი დიადემები ჩაანაცვლა რთული შედგენილობის თავსამკაულმა. ანასტიკური არსებების, კერძოდ მხედრების და ფრინველების სტილიზებულ გამოსახულებიანი დასაკერებლებისგან შედგენილი თავსამკაული გვხვდება წარჩინებული კოლხი მეომრის სამარხში, თუმცა ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე საუკუნის მესამე მეოთხედამდე ხვდებით კოლხური ტიპის საყურეს, რომელიც საირხესა და ვანის ძველი წელთაღრიცხვით მეხუთე და მეოთხე საუკუნეების დასაწყისის საყურე სასაფეთქლეების ტრადიციის პირდაპირ გაგრძელება, რაც კიდევ ერთი დასტურია ერთიანი კოლხური საოქრომჭედლო სკოლისა. ამ სკოლის უნიკალური მაგალითია ვანში აღმოჩენილი ძველი წელთაღრიცხვით მეოთხე საუკუნით დათარიღებული თავსამკაული, რომელიც ანტიკური საიუველირო ხელოვნებაში ფურცლოვან ოქროზე ჭვირული ტექნიკის ერთ-ერთი ადრეული მაგალითია. ვანში უკანასკნელი წლების აღმოჩენებს შორის აღსანიშნავია ძველი წელთაღრიცხვით მეოთხე საუკუნის მეორე ნახევრით დათარიღებული ორი სამარხი. ერთ თიხის დერგში 300-ზე მეტი, მეორეში კი 1300-მდე ოქროს ნივთი იპოვეს. აქ გამოვლინდა კოლხური საყურეებისა და სასაფეთქლეების თითქმის ყველა სახეობა, რითაც კიდევ ერთხელ დადასტურდა კოლხური ოქრომჭედლობის უნიკალურობა და ის, რომ კოლხური ოქრო განსხვავდება თანადროული აქემენიდურ სპარსული და ბერძნული სამკაულისაგან. ეს გახლავთ მას გახსნილი საყურე რგოლი, რომლის ბოლოები არის დაბრტყელებული და გახრეტილი. ორნამენტული სარტყელი ამ რგოლის წინაპირზე, რომელიც შემკული არის ხოლმე ან ცვარათი, ან ფილიგრანით და გვირგვინდება ვარდულათი, რომელზეც ზოგჯერ ციტის პატარა ფიგურაც ის. საკიდები ამ სასაფეთქლეებისა არის უხვად ორნამენტირებული ცვარათი და გვირგვინდება ცვარესგან შედგენილი ელემენტებით. ყველა ეს ნიშანი ახასიათებს მას ყველა სახეობას კოლხური საყურეებისა, მათ შორის ეგრეთ წოდებულ ნახევარფარისებურ საკიდიან საყურეებსაც, რომლებიც ერთადერთი არა ორიგინალური ფორმა არის კოლხეთისთვის. ეს ფორმა არის შემოსული ხმელთაშუა ზღვისპირეთიდან, მაგრამ ნამდვილად ადგილობრივად დამზადებული ნიმუშებია, იმიტომ რომ ყველა ის ნიშანი, რაც მე ჩამოგითვალეთ, ამ საყურეებისთვის არის დამახასიათებელი. უხვიცვარა და ორნამენტი, ჩიტების ფიგურები, კოლხური ოქრომჭედლობის ერთგვარი ნიშანია. კიდევ უფრო მნიშვნელოვანი და მდიდრულია სამარხი, სადაც გარდაცვლილი ურთულესი თავსამკაულით არის შემკობილი. საშუბლე სარტყელი, ჭვირული სამაგრი, ნაირნაირი საკერებლები და მილაკები ამკობდნენ ამ შეადგენდნენ ამ თავსამკაულს. გაცილებით უფრო რთული სახის არის ის დეწყვებიანი საყურე, რომელიც ამ სამარხში არის აღმოჩენილი. აქ ორი რიგი არის ჩიტების პატარა ფიგურებისა.
და უფრო დიდი ზომისაც არის ეს საყურეები. ყელსაბამები იმავე ტიპის არის, რაც წინა პერიოდებშიც ხდება, აქ ერთმანეთს ენაცვლებიან ძივები და საკიდები. ოღონდ ქრონოლოგიური განსხვავება აქ აღინიშნება იმით, რომ გამოსახულებები, საკიდები აღარ არის მოცულობითი. Თუ წინა პერიოდში ხდებოდა ფრინველების თუ კუს გამოსახულებები მოცულობითი, თუ ცხოველების თავები, ახლა ტყელი საკიდები არის. ამ სამარხში მთავარი მიცვალებულის ტანსაცმელი არწივებისა და იხვების გამოსახულებიანი ოქროს ფირფიტებით იყო მორთული. ოქროს მილაკებიანი და მძივი სამაჯურები, მინის და მოზაიკური მძივები, ოქროს და ვერცხლის სხვადასხვა სახის ბეჭდები. მიცვალებულის წარმომავლობაზე მიანიშნებს ერთ-ერთი საბეჭდავის ფარაქსზე გამოსახული კოლხური სამონეტო ტიპი, რაც იმდროინდელ სამყაროში იშვიათობას წარმოადგენდა. სამარხი გამოირჩეოდა ფერადოვნებით. საქმე ის არის, რომ სუდარა, რომელიც გადაფარებული ჰქონდა მთავარ მიცვალებულს, შემკული იყო მინის, ეგრეთ წოდებული მინისებური პასტის მძივებით, რომელთა რაოდენობა გადააჭარბა 17,000. სხვადასხვა ფერის მძივები იყო, როგორც ჩანს, ნახევრად ძვირფას ქვების მიბაძვა იყო. ზურმუხტის ფერი თუ ფირუზის ფერი, წითელი, ყვითელი, თეთრი მძივები, ისე რომ მართლაც ძალიან კარგი სანახავი იყო ეს სამარხი, მართლაც ფერადოვანი. რელიეფური გამოსახულებებით შემკული ვერცხლის ფიალები, ძიძალი თიხის, მინის, ბრინჯაოსა და ვერცხლის ჭურჭელი, მათ შორის სპარსული წარმომავლობის ნაკეთობები. ეს არის აი ეს მრგვალი გულსაბნევი. ეს გულსაბნევი ჩიტებით არის შემკული, ტიპიური კოლხური ჩიტებით. ფორმა კი არის ბერძნული, გადმოღებული არის ბერძნული სამყაროდან, თუმც შემკული არის, აქ არის დამზადებული და შემკულია ტიპიური კოლხური ჩიტების გამოსახულება. მე არ მჯერა თეორიებისა და მოძრაობის შემდეგ აღმოჩნდით აქ, იმიტომ რომ ჩვენ აქ აღმოცენებულები ვართ და ძალიან მკვიდრად ვართ ამ ადგილებში. ჩვენ ამ კონკრეტულ შემთხვევაში იმის გამო კი არა, რომ დღეს აქ არის საქართველოს სახელმწიფო, ვართ ამის მემკვიდრე, როგორც ვთქვათ, ანტიკურობის მემკვიდრე არის თურქეთის სახელმწიფო და ამბობენ, რომ ეს მათი კულტურაა, თუმცა აქ რა თქმა უნდა, როდესაც ლაპარაკია, რომ ტროა თურქული კულტურა ან იზმირი, ან ისმირნა და ხომეროსი, ეს რა თქმა უნდა ევროპელებში გარკვეულ სკეფსისს იწვევს. ახლა რა თქვა. ხოლო ჩვენ ნამდვილად ვართ ამის ყველაფრის მემკვიდრე, იმიტომ რომ ვერავინ ამ მიწას ვერ მოგვაცილა. ენათმეცნიერული თვალსაზრისით ჩვენგან ცოტა 4 ხალხი მაინც უნდა წარმოქმნილიყო, რახან 4 ენა წარმოქმნილი. მაგრამ შემდგომში მაინც ეს ხალხები დასაშლელად გამზადებული და ახალ-ახალ ენებზე ამეთყურებულები ისევ ერთად შევიკრიბეთ. მაკრები ყავდა სერიოზული ირგვლივ და შავი ზღვაც არ იყო მაინდამაინც კეთილ მოწყალე ჩვენს მიმართ და მის მიმართ ჩვენ ჩამოგვიყალიბ და გარკვეულად უარყოფით დამოკიდებულება. შეიძლება ძალიან ძველ წარსულში პატის ცემდით, მაგრამ მერე და მერე ზურგი შევაქციეთ ამ ზღვას, ფლოტი არ შევქმენით, ზღვით არსად არ წავედით, პირიქი ჩვენთან მოვიდნე რაღაცები წაგვახვდეთ. და ამიტომ არის, რომ ესეთი უცნაური მემკვიდრეობითობა ჩანს ამ დარბაზში, მაგალითად უძველეს 1000 წლის დაშორებულ საგნებს შორის. საბერძნეთის მუზეუმში თქვენ შეგიძლიათ 300-400 წელიწადში ბევრი ნამიცვლება. აქ დიადემები მაგალითად არ შეცვლა დაუკუნებით მანძილზე, რაც ძალიან სერიოზული რამ არის. ჩვენ ვართ ძალიან სტაბილური კულტურა. ძველი წელთაღრიცხვის მე-5-მე-4 საუკუნეების საერხის და ვანის მდიდრული სამარხები ოქრომრავალი კოლხეთის უტყუარი დასტურია. ძველი წელთაღრიცხვით მე-3 საუკუნეში აქ თავს იჩენს უცნაური ფენომენი: ოქროს სამკაულებით მორთული ბრინჯაოსა და რკინის ანთროპომორფული ფიგურები, რომლებიც ჯაკომეტის ცნობილ ქანდაკებებს მოგვაგონებს. ბრინჯაოსა და რკინის 7-ვე ქანდაკება ოქროს სამკაულებით არის შემკული. მათი დაკრძალვა თითქოს ადამიანის დაკრძალვის რიტუალის ერთგვარი გამეორებაა. ეს ქანდაკებები საკულტო კომპლექსთან ახლოს, ან უშუალოდ ტაძრის შიგნით სწორკუთხა ორმოში ან ორმაგ კრამით შორის იყვნენ ჩასვანებულნი. ოქროთი მორთული ეს ქანდაკებები კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ კოლხეთში ოქრო დაკრძალვის რიტუალის განუყოფელი ნაწილი იყო. ამ ქანდაკების შემქმნელები
რომელებისათვის მთავარი იყო ადამიანის როგორც არსების გამოსახვა, რომელიც მიღმიერ სამყაროში გადაინაცვლებს. ხდება ადამიანის სიმბოლიზაცია, მაგრამ არსად ქრება ოქრო. საუკუნეების მანძილზე ოქრო საქართველოს ტერიტორიაზე დაკრძალვის ცერემონიალის განუყოფელი ნაწილია, როგორც სიუხვისა და ძლიერების სიმბოლო. მე დღეს ამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე და დიდი მადლობა, რომ გაატარეთ ეს დღე მუზეუმში ჩვენთან ერთად.